ობსესიურ-კომპულსიური აშლილობა თქვენ გონიათ მონსტრი. არადა იდეალური მასწავლებელია, მეტსაც გეტყვით. შენი კარგი უნდა, მაგრამ შენ ჯერ ვერ ხვდები. გაშინებს, მებრძოლები გაურბიხარ, ჩაგითრია მის ჩაკეტილ წრეში და არ გასვენებს მისი საყვარელი რიტუალებით. ჯერ ვერ წარმოგიდგენია როგორ კაცო. ჩემი კარგი უნდა და მე ვერ ხვდები. ჩემი მასწავლებელია და რა უნდა მასწავლოს, ტანჯვა? არა. ის შენ გასწავლის სიმშვიდეს, მიმღებლობას, სამყაროს სწორად აღქმას, რომელიც ცხოვრებაში ხდის ძლიერს და მამაცს. ვიცი რასაც ვამბობ, თავად მაქვს გამოცდილი და უამრავი წელი მეც შენსავით მონსტრი მეგონა, სანამ არ გავთავისუფლდი მისგან სამუდამოდ 10 წლის მერე. ეხლა კი ზუსტად შენაირებს ვეხმარები, რომ ჩემსავით თავი დააღწიოს. აი მათი კომენტარები. თუ შენც ასე გინდა, მაშინ ჩაიწერე უფასო კონსულტაციაზე, სადაც დაწვრილებით აგიხსნით ყველაფერს. იმ ორი ყველაზე ძლიერი მეთოდის შესახებ, რომელიც მე შევქმენი და მაგ პრობლემას ვაგვარებთ. ადგილები ჩემო ძვირფასებო შეზღუდულია, ასე რომ ეჩქარეთ. ასევე გაუზიარეთ ეს ვიდეო იმ ადამიანებს, ვისაც თვლით, რომ დახმარება სჭირდება. და ასეთი ადამიანები სამწუხაროდ ბევრი არიან ჩვენს ირგვლივ და ელოდებიან ამ ვიდეოებს. გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას და გმადლობთ.